კახეთის ახალგაზრდულმა საბჭომ შეკრება გამართა, სადაც ის მიმდინარე საკითხები განიხილეს, რომელიც სასკოლო კლუბების მუშაობის პროცესში წამოიჭრა. კახეთის ახალგაზრდული საბჭოს შემადგენლობაში მოსწავლეები რეგიონის 3 მუნიციპალიტეტის ათზე მეტი სკოლიდან შედიან. შეხვედრა კახეთის განვითარების პროექტის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც World Vision საქართველო თელავის, ყვარლის და გურჯაანის მუნიციპალიტეტების 30-ზე მეტ თემში ახორციელებს. საბჭოს წევრები ვართ, ძირითადად კლუბის ლიდერები, რომლებსაც გვაქვს ეს მოვალეობა, რომ სოფლის ხმა ჩამოვიტანოთ ამ საბჭოზე, განვიხილოთ ეს თემები და ვორდუჟენ მაქსიმალურ საკეთებს, რომ დაეხმაროს ჩვენ თემებს შეძლების დაგვარათ. ჩვენ ვართ ახალგაზრდული საბჭოს შეხვედრაზე და ჩვენ აქ განვიხილავთ და შევმუშავებთ იმ სტრატეგიებს, თუ ანუ როგორ უნდა გავააქტიუროთ ჩვენი სასკოლო კლუბები და ანუ თუ როგორ უნდა იყოს ის უფრო ეფექტური. ვოლდუჟენ საქართველო კახეთის რეგიონში მუშაობს 20-მდე სასკოლო კლუბში და თითოეული სასკოლო კლუბის ლიდერი გაერთიანებულია ახალგაზრდულ საბჭოში. საბჭოს მიზანია, რომ კახეთში ისმოდეს ახალგაზრდების ხმა, ანუ როდესაც იმართება აღნიშნული შეხვედრა, ჩვენ უკვე გვაქვს 20 სოფლის წარმომადგენელი, ყავს გაერთიანებული ამ საბჭოში, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე ვიცით, რა ხდება მთლიანად რეგიონში.